ბავშვებს, აი მოვიდა დრო და ვიწყებთ ჩვენს გადაცემას 17:36 სრულიად საქართველოში მივესალმები სრულიად საქართველოს ვისი რადიო მიმღებით ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არის მომართული ასევე მივესალმები ინტერნეტი ძალიან ბევრი ადამიანი ძალიან ბევრი ემიგრანტი გვისმენს დარწმუნებული ვარ და ყველას მოგიკითხავთ ბედნიერ საღამოს გისურვებთ მშვიდობიან საღამოს გისურვებთ რადიო არ დაიდარდოსთან ერთად და მე ვიცი რომ ახლა თქვენ გვისმენთ იმიტომ რომ დღეს ხომ პარასკევია და 5 საათზე მაგრამ ცოტა დაგვიანებით ვიწყებთ გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და დღევანდელი ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი უმშვენიერი ქალბატონი მინდა წარმოგიდგინო ძალიან მიხარია ის რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია ყველასათვის საყვარელი მომღერალი არტისტი ქეთი წიკლაური მოგესალმები ქეთი გამარჯობათ მოგესალმებით ყველას გამარჯობა თაკო ძალიან საყვარელი ხარ და ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვე იმიტომ რომ მომენატრა ეს სივრცე მე ძალიან მომენატრე მინდა აღნიშნო და ესე იგი ის სიმღერა რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ სატელევიზიო პრემიერა შედგა ამ სიმღერაზე და აი ჩავთე თუ არა ჩემო მოვისმინე ბოლომდე არაერთხელ მოვისმინე თან ეს სიმღერა და ეგრევე რა გავაკეთე როგორი მადლიერი ვარ შენი ფეისბუქ ვერძე ქეთის მიწერე რო ქეთის ათხარ კი მოდი ჩემთან დავაპრემიეროთ მე ხოთაშორის არ ვიცი ალბათ ჩემი დანაშაულია ის რომ მე ვიფიქრე რომ ეს იყო ახალი სიმღერა თუმცა აი მივხვდი რომ სადღაც მაინც ძველი იყო მაგრამ ვიფიქრე რომ ეხლა ჩაიწერა რატომ დანაშაული ნამდვილად არ არის კი და ახსნია ამას ხომ ესე იგი საქმე იმაშია რომ ეს არის სიმღერა ივერიის რეპერტუარიდან რომელსაც ასრულებდა მამიკო ეს იყო ალბათ 80-იანი წლები იყო ეს სიმღერა რუსულად და ერქვა სირიენ ძალიან ლამაზი მელოდია აქვს და ძალიან ისეთი რომანტიკული და ლირიკულია და ძალიან მომწონდა მთელი ცხოვრება ვუსმენდი და რა თქმა უნდა რაღაც მომენტში მომიდა მისი სიმღერა და გადავწყვიტე რომ ქართული ტექსტი გაგვეკეთებინა გადმოვა ქართულად ლექსი დაწერა თინა ნაცრიშვილმა და მუსიკის ავტორია ბატონი ჯემალ სეფიაშვილი და სიმღერის სახელწოდება იასამანი გამოვიდა რაღაცნაირად ძალიან ორგანულად დაჯდა ეს ტექსტი და ფაქტიურად რაღაცა ისეთი შეგრძნება თითქოს აი საერთოდ ახალი სიმღერაც არის. და ქეთი იცი რა მაინტერესებს ანუ ეს რუსულენოვანი იყო როგორც აღნიშნეთ და ქართული ტექსტიც იყო იმ პერიოდში ანუ თი შემდეგ დაიწერა უკვე. იცით როგორი იყო თურმე აი დედამ ახლა გაიხსენა იყო ასეთი ანსამბლი მე მგონი ვია პლამა ესე ერქვა და მან ასრულებდნენ ამ სიმღერას მე მგონი ტექსტი იყო ალექსეი საფრონოვ აი ესეთი პიროვნების და ჯემალმა გაიგო ეს სიმღერა თუ შეხვდა მე მგონი ტექსტი მოეწონა და უბრალოდ დაწერა მუსიკა ესეთი ინსპირაცია ჰქონდა და ანუ თავიდან ესე იგი როგორც რუსულენოვანი ისე დაიბადა ეს ანუ არ ხო არც იცოდა მე მგონი რომ იყო ესეთი სიმღერა და უბრალოდ რუსულენოვანი შეიქმნა იმიტომ რომ ეს იყო საბჭოთა კავშირის პერიოდი მოგეხსენებათ და ძალიან ხშირად იქნებოდა ჩვენთანაც სიმღერები რუსულად და შემდეგ გაქონდათ SNG-ს ქვეყნებში თვითონ მოსკოვში ძალიან ხშირად ქონდათ გასტროლები და ამიტომაც რუსულად სრულდებოდა. სხვა შორის ქართულ მსმენელსაც ძალიან უყვარდა, იმიტომ რომ თავისთავად მუსიკა არის ძალიან ძალიან ლამაზი, ერთისთვის სადაც უღრმესი მადლობა ბატონ ჯემალს. მოვიკითხოთ ჩვენი ერთად. და რა მინდა იცით აღნიშნოთ აკო კიდე რომ ეს სიმღერა გავაკეთე საკმაოდ დიდი ხნის წინ, სადღაც ნუ 10 წელი ნამდვილად მღერი უკვე. მამას სოლო კონცერტზე ვიმღერე, მამას ვარსკვლავის გახსნაზე შევასრულე და უბრალოდ იმის გამო რომ დრო განვითარდა ძალიან შემოვიდა ჩვენს ცხოვრებაში ფეისბუქი, ინტერნეტი, ყველა ტელევიზიას აქვს თავის ინტერნეტ გვერდი და უფრო რაღაცნაირად გარეკლამდა და დიახ ჩვენ ვიყავით მე და ჩემი შვილი გადაცემაში მოვიკითხავ ძალიან საყვარელ გოგოებს ქალბატონ ირმასონ ხაძესთან და მან შევასრულე და რაღაცნაირად თითქოს აიტაცა ხო მაინტერესებს როგორი რეაქციები მოყვა თქვენს აი ამ სატელევიზიო პრემიერას გასაგებია რომ სიმღერა მე გავოცდი თაკო სიმართლე გითხრა რომ ორ დღეში გქონდა თითქმის 100,000 ნახვა ნამდვილად გამიკვირდა იმიტომ რომ ჩემთვის ხო არ არის ახალი და უბრალოდ შევასრულე იმიტომ რომ რაღაც ჩავთვალე რომ თემასთან დაკავშირებით და ესეთი ძალიან ბევრი სიმღერა არის დარწმუნებული ვარ ხო იმიტომ რომ როცა ადამიანები იგივე თქვენ გეკითხებიან რომ აი ახალი სიმღერა იქნება თუ რა დარწმუნებული იმდენია ძველი და კარგი და ღირებული კი ბატონო ეს მამას რეპერტუარიდან არის ეს სიმღერა მანამდე ხარშან
უფრო სწორედ წელს ჯერ. მეტლე რომ შევასრულე ასევე მამას რეპერტუარიდან იყო და ჩვენს ტალღას რაც შეეხება მეტლე დავაპრემიერე თუ არა დღემდე მოთხოვნადი არის. ეს ძალიან ორგანული გამოვიდა და ახლა ესეთი ცოტა სპოილერი მექნება წინასწარ ვიტყვი რომ კიდევ ორ სიმღერას ახლა ვამზადებ მუშაობის პროცესში ვარ ასევე მამას რეპერტუარში. თქვენი ოჯახის ტრადიცია ტრაგედიას ნამდვილად ვერ ავუვლით ახლა გვერდს ეს მარტო თქვენი ოჯახის ტრაგედია არ არის მთელი საქართველოს ტრაგედია არის და რომ გვითხრათ აი ეს პერიოდი მამის გარდაცვალების შემდეგ მისი ავადმყოფობის და შემდეგ გარდაცვალების შემდეგ ძალიან მეუხერხულება არა რას ამბობ მე მესმის ჩაოლებრივი მომენტია სხვა თუ შორის მე მახსურული ამაზე ვილაპარაკო რა თქმა უნდა იმიტომ რომ ეს არჩი ალბათ ყოველთვის იქნება ჩემთვის ცუდი გაგებით აქტუალური თემა. არასდროს არ განელდება, ასე ვფიქრობ და ყოფით დეტალებს მხარს გვერდს აუვლი და არ დავიწყებ რაღაცის მოყოლას. უბრალოდ ვიტყვი რომ ვცდილობ რაღაცნაირად აი ეს რაღაცა ტკივილის მონატრების და დანაკარგის შეგრძნება და ენერგია რაღაცა ესე სუბლიმირებულად რაღაცა საქმეში ჩავდო და აი ესე გამოვხატო ჩემი დამოკიდებულება ამ ყველაფრის მიმართ. Ну, აი სიმღერა გავაკეთე. გამოუშვით წიგნი, გავაკეთე წიგნი. აი წიგნზეც რო ვისაუბრეთ. კი, მას შესახებ და წიგნი იყიდება ბიბლუსის მაღაზია ტაქსელში, უკვე გამოსულია გაყიდვაში, დიახ და შედგება აი ესეთი რაღაცა მაგალითებისგან ხალხის სიყვარულისა თემურის მიმართ. ეს არის ლექსები, ბარათები, წერილები, რომელიც მთელი ცხოვრება უძღვნიდნენ თემურს და მისი გარდაცვალების მერეც ბევრი დაიწერა. შევიტანეთ ეს წიგნში და ბევრი კიდე სხვა საინტერესო მასალა. ანუ შეგიძლიათ მეგობრებო შეიძინოთ ბიბლუსში გაყიდვაში. კი ბატონო. ქვია თემურას წიკლაური ხმა ალია სულისა. და კიდევ მოგეხსენებათ შეიძლება ბევრმა იცი შეიძლება ბევრმა არა რომ მამას სახელი დაერქვა სკვერს მისკევიჩის ქუჩაზე და გვინდა რომ ძალიან ლამაზად გავაკეთოთ თითქმის დასრულებულია უკვე მუშაობა პროექტზე და აი მალე დავიწყებთ ინსტანციებში სიარულს რომ და ფინანსდეს და გავაკეთოთ ძალიან ლამაზად. და იმედი მაქვს ძალიან მალე იქნება ეს ყველაფერი. ქეთი, აი პატარა ეპიზოდი თუ შეგვიძლია, აი თქვენი ბავშვობი და იმიტომ რომ თქვენ განსაკუთრებული მამაშვილობა ქონდათ ხომ ასე, აი თუ შეგვიძლია ხო გავიხსენოთ რაღაცა პატარა ეპიზოდი. პატარა ეპიზოდი, რა ვიცი, იცით რა, იმდენია მე მგონი რომ აი ცალ-ცალკე შესაძლოა ვერც გაგვახსენდება იმ ბავშვებს, რომლებიც აი მქონდა ბედნიერება და კულისებში გავიზარდეთ. უბრალოდ იცით რას გავიხსენებ? ძალიან ხშირად მითქვია ბევრჯერ და ალბათ კიდე ბევრჯერ ვიტყვი რომ რაღაცა გასაოცარი განსაკუთრებული ატმოსფერო იყო ყოველთვის ივერიაში და იკულისებში. ეს იყო ერთი დიდი ოჯახი ზეიმი. ზეიმი. და რა თქმა უნდა დიდი ოჯახი. აი ძალიან მეგობრული დამოკიდებულება ჰქონდათ კონფლიქტები, ნუ ჩვენ არ შეგვიმჩნევია, რა თქმა უნდა, ადამიანები ამის გარშე არ არსებობს, მაგრამ რაღაცნაირად ძალიან ადვილად გამოდიოდნენ. მე ესე ვფიქრობ, ხო რომ წარმოვიდგენ, ალბათ რაღაცა ყოფილა ძალიან უმტკივნეულოდ, აი ესეთი წენ ანგულში ჩადება, არასდროს ესეთი რამე არ ყოფილა, მხოლოდ სითფო, ემპათია, ყურადღება, უდიდესი სიყვარული და პატივისცემა ერთმანეთის მიმართ. და იცით რა მაინტერესებს, ახლა პატივისცემაზე და სიყვარულზე არის საუბარი და დღევანდელ დროს რომ შევადაროთ, აი რა შეგიძლია თქვა და აი დღეს იგივე რაც ხდება შოუ-ბიზნესში. მე ვფიქრობ დრო და ადამიანები ფაქტიურად არიცვლებიან, მაგრამ ნუ თუმცა ამბობენ რომ ადრე მაინც უფრო სხვა ურთიერთობები იყო. სხვა ურთიერთობები იყო, კი და იცით რა შეიძლება აი ესეთი რაღაცნაირი აი სინათრით გაჯერებული სურათი ჩემს მეხსიერებაში და ძალიან ინტენსიურია, იმიტომ რომ ეს ხსნებოდა ძალიან ხშირად. შეიძლება იმიტომ რომ სხვა დრო იყო და ძალიან შირი იყო კონცერტები, სპექტაკლები, გასტროლები. ეს მოღვაწეობა იყო ძალიან აქტიური. ეხლა ეს ცოტა დახშულია რაღაც და რაღაც პრობლემების გამო ჩვენს ქვეყანაში, მე ესე ვფიქრობ. თუმცა მსოფლიოშიც შეიცვალა საერთოდ ეს თეტიკა. Ну, ალბათ კოვიდის ბრალიც იყო ეს რაღაცა. კოვიდიც არ არის, იცით, აი მსახიობების, არტისტების, მომღერლების გამოსვლა და ყველაფერი შეიცვალა ინტერნეტის გამო, იმიტომ რომ ყველას აქვს საშუალება ტელეფონით გამართოს ლაივი, ჩარტოს გამო
გამოხატოს თავი და ბევრი რაღაც გააკეთოს. ამიტომაც ბევრი რამე იცვლება. Да. Им дрос, ай, შესაძლოა ეს სიმღერაც მაგიტო არის ეს მსმენელმა, როგორც ჩვენ ვილაპარაკეთ ახლა ეთერს მიღმა, რომ არ იყო ამდენი საშუალება გარეკლამების და მხოლოდ კონცერტზე ვინც იყო მაგალითად მამა სოლო კონცერტზე და ვარსკვლავის გახსნაზე, შემდეგ YouTube-ში ნახულობდნენ, იმიტომ რომ ვიღაცისთვის ეს არ არის ახალი, მაგრამ ხო, მაგრამ მაშინ ალბათ კონცერტზე უნდა წასულიყავი, რომ ისა თუ ის სიმღერა მოგესმინა. ანუ მე Facebook-ი მაშინ არ მქონდა. კი, იყო მე მგონი უკვე Facebook-ი, მაგრამ მე გახსნილი არ მქონდა, დადებული არ მქონდა. არც რაღაც ეპიზოდები, არც არაფერი, არც სურათები. ეხლა რამდენად აქტიურობთ სოციალურ სფეროში? შეიძლება ვიღაცასთან შედარებით მეტად აქტიური ვარ, ვიღაცასთან შედარებით ნაკლებად, მაგრამ ნუ როგორც ჩემი ცხოვრებიდან ადეკვატურად გამომდის, ესე ვცდილობ. კი, იმიტომ რომ ამის გარეშე დღესდღეობით ნუ არც ერთი ადამიანი არ არსებობს, ერთ ეს ურთიერთობა ინფორმაციის წყაროა და მით უმეტეს არტისტისთვის ეს ძალიან დიდი პლატფორმაა, რომ გამოხატოს თავი და მიაწოდოს თავის მსმენელს თავისი შემოქმედების რაც ნამუშევრები. Да, ესე მოხდა სხვათაშორის აი ამ იასამანთანაც დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ურმესი მადლობა იმ დღის ეთერს, რომლის გამოც ესე გაფიარდა თანამედროვე რო ვთქვა ეს სიმღერა. მოთხოვნადიც იქნება ჩვენს ეთერში და აი სიმღერების მხრივ ახლა თქვენს აღნიშნეთ, თუ არის ბევრი ძველი სიმღერა, რომლის ახლებურ ვერსიასაც შემოგთავაზებთ. ზოგადად არის ნაკლებობა დღეს ის, რომ შეიძლება ზოგადად არის ნაკლებობა, მე ვფიქრობ ახალი სიმღერების საერთოდ არ იქნება რაღაც აი ეს დიდი მიღება კოსმოსიდან რაღაცა დიდი კი ბატონო სერია კარგი სიმღერების თითქოს წლების წინ დაიწერა და შემდეგ ახლა უკვე არა მარტო საქართველოს პრინციპში მინდა აღვნიშნო მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მე მგონი მაინც ვცდილობ თუ აი ნახო ძველი, იმიტომ რომ ძველი უფრო მარტივია თითქოს და თუნდაც ნაცნობი სიმღერები რო გახიტნეს და აი თქვენ შეხედულება მაინტერესებს, აი რომ შედარება რო გავაკეთოთ. შეიძლება ჯერ არ დაუგროვდა შემოქმედებით ადამიანებს და საერთოდ კაცობრიობასაც სათქმელი ახალი და უკვე ყველაფერი ნათქვამია და ახლებურად კიდევ უფრო რაღაც სხვანაირად სხვა წახნაგები ჩანს, მით უმეტეს ახალი ძალიან ბევრი საშუალება გვაქვს, იცით, რომ ახლებური ჟღერადობა მივცეთ ძველ სიმღერებს და ძალიან საინტერესო ჟღერს. თუმცა საქართველოში მე მაგალითად არ მომისმენია ძალიან კარდინალური რემიქსები. უფრო ჯაზურ სტანდარტებს რაც შეეხება, ვისმენ YouTube-ში და ძალიან მომწონს სხვათა შორის. მაგრამ მე ვფიქრობ, აქაც მოვა ეს დრო. და რაც შეეხება მაგალითად ჩემ შემთხვევაში, მე უკვე ისედაც მაქვს გაკეთებული ბევრი რამე, აი ძველი რეპერტუარიდან მაგალითად მამას და დედას დუეტი მაქვს გაკეთებული, ზურა მახნიაშვილმა გამიკეთა, ესეც საკმაოდ დიდი ხნის წინ და ძალიან ნოვატორულად ჟღერდა მაშინაც და რა ვიცი, შეიძლება ცოტა ხანში ესეც გაფიარდეს და ნოვატორულად გააკეთა და დროულად გაჟღერდეს. გელოდებით ჩვენთან. და რა შეხება იმას, აი სულ რომ ესეთ კარგ ფორმაში ბრძანდებით, ახლა რაღაცნაირად იქნება საიდუმლო დაგვანდოთ. Ну, რა გითხრათ? დილობ ყოველ შემთხვევაში ვივარჯიშო აქტიური ცხოვრების სტილით ვიცხოვრო და ელემენტარულ რაღაცა ისეთ მოვლის საშუალებებს ვიყენებ. სიმართლე გითხრათ, ჯერ არ მიმართია რადიკალური საშუალებებისთვის, ისეთებისთვის როგორც ვთქვათ ინიექციები ან რაღაცა სხვა საშუალებები, ბოტოქსი, მსგავსი რაღაცები. არა, თქვენთვის როგორი, ანუ მოგწონ სხვაზე ზოგადად ჯერ ერთი მეშინია სიმართლე რომ გითხრათ, ჩხვლეტის და ტკივილის არა, მეშინია ცვლილებების, არ ვიცი როგორი იქნება და მივიღებ თუ არა, მით უმეტეს ნუ ფინანსურათაც რა თქმა უნდა ეს საკმაოდ ისეთი რთული ისტორია და მეორე მომენტია რომ გეძლიერება, მაგრამ არ იცით ან როგორი იქნები. აი არტისტისთვის ეს ძალიან ორი მხარე აქვს ამას, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ძალიან ესე უცებ გაგაახალგაზდაოს და ლამაზი იყო. თუმცა ამბობენ არტისტებს უფრო მეტად სჭირდება თუ იმიტომ რომ მაინც სცენაზე. იცით რა, მაგალითად ბოტოქსი მიმიკას ახშობს და ესე რომ გავაკეთებ, რას გამოვხატავ? შენი ბუნებრიობა იკარგება. მე ვფიქრობ, კი. და მით უმეტეს ძალიან ხშირად ვინც იყენებს ამას და რადიკალურ მეთოდებს მიმართავს,
არავის არ მინდა ვთქვა რაღაც ვაცხენინო ჩემი თვალსაჩინოდ ძალიან გვანან ერთმანეთს. კი. და მე რაღაც უფრო ინდივიდუალიზმის მომხრე ვარ. მომწონს ის ადამიანები, ვინც თავის ინდივიდუალობას ინარჩუნებს და ეხლა სხვათაშორის ამოვიდა ტალღა, მე მგონი ჰოლივუდშიც პირიქით. საერთოდ ყველაფერზე უარი თქვეს და ბუნებრივად ბერდებიან. იმიტომ რომ მე მგონი აი სხვათაშორის დღეს ჯულია რობერტს ხო იუბილარი არის და ერთ-ერთი არტისტია სწორედ ეგ. როგორ მოხდა? რა ესეთი პირდაპირი რეპლიკა ვარ დღეს ჯულიას იმართო ქუდი მაგლი. კი, ქუდი მაგლია მარტო დღეს. კი, ბატონ, ჯულია არ ვიცი, ხო, ისეთ ბუნებრივად სტილობს რომ შეინარჩუნოს. მე მგონი არ მახსოვს ვიღაც ძველი თაობის მსახიობის ნათქვამია რომ თითოეული ნაოჭი ჩემი ისტორიაა და ამას ვერ დავთმობდა. ამაში რაღაც ნამდვილად ძალიან ღრმა და ისეთი ძვირფასია ჩემი აზრით. ყველა ასაკს თავისი ხიბლი აქვს მე სოფიკო. კი, რა თქმა უნდა, იცით რა ქალი უნდა გამოიყურებოდეს მოვლილად, რა თქმა უნდა, მაგრამ ადეკვატურად და აი ამ რაღაც გონკაში, ну ეს ბარბარიზმია, რა თქმა უნდა, ბოდიშით, მაგრამ ხშირად კარგავენ ზომიერებას. არ ვიცი რატო ემართებათ, მე რომ უფრო უნდა შედიხარ და მოდი ახლა ეს გავიზარდოთ, ის გავიზარდოთ. თუმცა რა თქმა უნდა, ყოველას აქვს ამის უფლება. თავარია კარგად იგზნოს თვითონ თავი და კომფორტულად ჩათვალოს და იყოს დარწმუნებული იმაში, რომ იმას აკეთებს, რაც მას ჭირდება. ეს არავის საქმე არ არის. Ну, ყოველ შემთხვევაში მეც მაქვს ჩემი აზრის უფლება, ჩემი აზრი ასეთია. კარგი, და თქვენს ოჯახთან დაკავშირებითაც მინდა კითხო, თქვენს მეუღლესთან და ყოფილ მეუღლესთან დაკავშირებით გორი ურთიერთობა აქვს, მიდა საკმაოდ ესეთი. Ну, როგორც მოულოდნელი ჯერი. გადასარევი ურთიერთობა გვაქვს ჩემს ყოფილ მეუღლესთან. ძალიან ცუდია რომ ვერ ვურთიერთობ ხშირად ბოლო დროს იმის გამო რომ წასულია სხვა კონტინენტზე არის ამერიკაში. და საკმაოდ წარმატებული. ძალიან დიდი წარმატებები აქვს და ძალიან ვამაყობთ და ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან დიდ წარმატებას ვუსურებ კიდე მას. რა ვიცი, კარგია, როდესაც ყოფილებთან კაი ურთიერთობა ინარჩუნებ. კარგია, ნამდვილად. ეხლა ამერიკა ვახსენეთ და თქვენ თუ ქონიათ ზოგადად სურვილი? სურვილი მაქვს, მაგრამ ჯერ არ მოუწვევი ვარ არავის და აი თქვენ რომ ახსენეთ ემიგრანტები, მივესალმები ყველა ემიგრანტს და აბა გელოდებით, სიხარულებო. რა თქმა უნდა, თქვენს მეუღლეზე აღნიშნოთ ის რომ გახლავთ დავით დეფი, ხომ ასე? დავით დეფი გოგიბედაშვილი, დიახ. ერალი პოეტი, პუბლიცისტი, კიბატონო. აღნიშნოთ ესეც აუცილებლად და კარგია რომ ყოფილებთან მოკლედ კარგი ურთიერთობა აქვს. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, ну, მithumetes როდესაც შვილი ყავთ, საერთო ეს, რა თქმა უნდა, აუცილებელია. ამის გარეშე ძალიან ცუდია და რთულია ბავშვისთვის პირველ რიგში და რა თქმა უნდა თქვენთვისაც. წყვილმა უნდა მოახერხოს ყველაფრის გაკეთება იმისთვის, რომ შეუქმნას, ну, მინიმალური დარტყმით, რომ გაიაროს ეს ყველაფერი ბავშვმა. Ну, ჩვენ ესე ვიცით ყოველ შემთხვევაში. Ну, да ვეცადოთ. Да, абара, абара. ძალიან პოზიტიური ბრძანდებით და მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოხვედით და ეხლა საუბარი იყო გასვლით იგივე კონცერტებზე და არის თუ არა რაღაც გარკვეული შემოთავაზებები დაგეგმილი, რაც შეიძლება იყოს სამომავლოდ, იმიტომ რომ გადაცემის კონკრეტული არაფერი ემიგრანტი გვისმენს ჩვენ ყოველდღიურად. Ибатон, მე მინდა ვუთხრა ემიგრანტებს, რომ ეს ციგნი, რომელზეც ეხლა ვისა უბრე არის ძალიან პატარა ტირაჟით გამოსული ჯერჯერობით იმის გამო რომ ну ფინანსებთან დაკავშირებული მომენტი იყო და იმედი მაქვს როდესაც მთლიანად გაიყიდება ეს ტირაჟი და შემდეგს დავბეჭდავ აუცილებლად მინდა გავაკეთო ინტერნეტ გაყიდვა ისეთი რომ მსოფლიოს ყველა კუთხიდან კი იყოს შესაძლებელი ამის შეძენა იმიტომ რომ მე ვიცი როგორ უყვარდა მამიკო ყველა ემიგრანტს და როგორი სიმღერები ქონდა ზუსტად მათთვის აი უამრავი რეპერტუარიდან გუშინ ჩამწონ სიმღერები რომელიც არ ყდება, რომელიც უბერებელია და რომელიც აი ძალიან დაინტერესებთ ეს ციგნი და ექნებათ ეს სურვილი და ამიტომაც მე ვპირდები რომ აუცილებლად გავაკეთებ. ეხლა ამიტომაც შეგიძლიათ იჩქაროთ ბიბლიში და შეიძინოთ იმისთვის რომ შემდეგი ტირაჟი სწრაფად დაუბეჭდეთ. და სამომავლოდ ესე იგი ონლაინ შესყიდვის საშუალებაც ექნება ყველას. გავაკეთებ ამას, რა თქმა უნდა. ხო, იმიტომ რომ ემიგრანტებისთვის ცოტა რთული იქნება თავისთავად და რა ვიცი, გეგმაში გვაქვს ჩვენ
გავაკეთეთ რამოდენიმე საღამო იყო მამას ხსოვნისადმი მიძღვნილი, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს კიდევ იქნება და უფრო ისეთი დახვეწილი და გაღრმავებული ფორმით და რა თქმა უნდა იმედი მაქვს, რომ სხვადასხვა ქვეყნებშიც შევძლებთ ამის გატანას და ემიგრანტებსაც შევთავაზებთ ამ პროგრამას. ძალიან კარგი იქნება. ძალიან, პრავდა. რაც უფრო ხშირად გავიხსენებ და ძალიან დიდი ბედნიერება, ეს ვფიქრობ, სანამ დავასრულებთ ჩვენს მონაკვეთს, ჩვენს გადაცემაში, როცა თემურ წიკლაურია მამა. კი. დიდი ბედნიერება და დიდი მადლობა, რომ ესე გამილამაზე გადაცემა. საყვარელო, გემშვიდობებით ყველა საუკეთესო სურვილებით, კარგ განწყობას გისურვებთ და გიტოვებთ სიმღერას იასამანი. იასამანი, რომელიც ესე იგი აღმოვაჩინე და ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ იყოს ჩვენს მუსიკალურ ბაზაში დარწმუნებული ვარ, ყველას პირველი მოსმენის თანავე შეგიყვარდებათ, ნუ ვისაც სატელევიზიო პრემიერა არ გინახავთ, ასე რომ მიხარია თქვენც გაგიხარდებათ ის, რომ ეს სიმღერა უკვე ჩვენს მუსიკალურ ბაზაში, ასე რომ შეგიძლიათ ყოველდღურად მოითხოვოთ, ისე ამოვნოთ. ქეთი წიკლაური იყო ჩვენი გადაცემის სიგით პირველი სტუმარი. მადლობა და ბევრი ბევრი წარმატებით. მინაცვალე შენც.